Maybe they said, maybe said it was talking that Sainan's talents that is with the research at Chekhovilevi. Chambers are young, which no one loves, so that when Gan Informatia does put twenty more some of the Kushi Sasha. Rabbi Dietz, a water company of Mitzriars, Marshall, the Lukit Queen Mohot, Revis Suplabashi, Tajiba Duays, with Queen New Jersey Sapi Trebashi, the Rapper, the Carter Sakmianopas, the Zuga, the Dickneva Tuara, Media, Tang Supali, Queen Carrero Swiss, Raim, the Bismuna, the Rabbis, can change the ship. You got a ceremony, the Pasuper? You got some throne. Jimmy Jacky Arriva, Elvis Sakianopashi. That man is a Medrozar Mops, that's really a machine. Чулку гвакс теолеби ром ромелме уцко компаниас мецет самартавар ромелиц икнева ძალიან გამჭვირვალე და ყველანი ამას ნახავდა მე მეგონა რომ არჩევნებამდე მოასწრები მაგრამ თული პროცესია მაგრამ მოშეობა მიმდინარეობს სამართლებრივად რომ პოლიტიკაში იყო თქვა აი ტელევიზიაზე ეჯები დარჩეს ამას არც ერთ შემთხვევაში არ დავშვი თუ ვერ მოახერხეთ ნორმალური ფორმის შეჩევა ნახავთ და უარს ვიტყვით ყველაზე ცოტა მაგრამ არც ერთ შემთხვევაში მე არ დავრჩები პოლიტიკაში და ავადროულად მსგავს ეჯებს არ დავდებ საზოგადოებაში აი ამას ამას გვიდებით და საერთოდ პოლიტიკინა როდესაც წავა როდესაც საზოგადოების აქტიურ წევრობას ვაპირებ და კიდევ რაიმე აქტიური წევრი ვიქნები ჩემი ერთ-ერთი მიზანია თუ უჩემოდ ვერ მოხერხდება ეს აი ალბათონა თამარმაც გასვა შეკითხვა და უჩემოდ ვერ მოხერხდება და ამერთ მაგას ეს უჩემოდ ჩამოვალებდეს მე ძალიან ვიაქტიურებ რომ ეშმარიტად საზოგადოებრივი ჭეშმარიტად დამოუკიდებელი საინფორმაციო ცენტრი გაჩნდეს ქვეყანაში და მე თვით ამის გარეშე ძალიან რთული იქნება ის ჩემი ძირითადი ოცნების ძირითადი ბიზნეს მიღწევა რომ საქართველოში გაჩნდეს კრიტიკული მასა სამოქალაქო საზოგადოების და ეს გაფართოვდეს და ჩვენ მივიღოთ ორაქტიური ცენტრი როგორც ევროპული ტიპის ჭეშმარიტად ევროპული ტიპის სამოქალაქო საზოგადოება ამისთვის ძალიან დიდი ფასი იქნება აბსოლუტურად დამოუკიდებელ მედიას აბსოლუტურად დამოუკიდებელ მე მაქვს ხედავში რომ ხო მე პატრონები არიან ჰოლდინგებია თავის ინტერესები აქვთ ეს ნორმალურია ფილოსოფიაში ესეა რომ შეიძლება ტელევიზიები ახერხებენ და იცავენ მათ ინტერესებსაც რა შეიძლება დამოუკიდებელი უნდა იყოს რა შეიძლება ჩეშმარიტად საზოგადოებრივი უნდა იყოს და თუ ეს ვერ მოხერხდა ჩემამდე როდესაც მე წავა პოლიტიკიდან აუცილებლად მე რამაზე ბევრი მიმუშავნია და ახლობით ვიცი როგორი ფორმები უნდა იყოს შეიძლება ახალი წარმოდინალურიც ჩავამატოთ და აუცილებლად უნდა შეიძლებას დამოუკიდებელი აბსოლუტურად დამოუკიდებელი ყველა კონკრემანტაცია და ყველა კომერციული ინტერესებისაგან დამოუკიდებელი საზოგადოებრივი საინფორმაციო ცენტრი. ამის გარეშე ძალიან გაგვიჭირდება რომ სრაფიტებებით მართლა ილუზია აქვს განცდა და ოცნებაც დუგნებათ რომ სრაფიტებებით უხდეს სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და გაფართოება საქართველოში.